ადგილობრივი სერვისები გორის მუნიციპალიტეტში, პრაქტიკა, დამოკიდებულება და განწყობები. Დღეს გორის საინფორმაციო ცენტრში ამ სახელწოდების კვლევის პრეზენტაცია გაიმართა, რომელიც პროექტის საჯარო სამოქალაქო სექტორების თანამშრომლობა გაუმჯობესებული სერვისების მიწოდებისათვის ფარგლებში განხორციელდა. პროექტის მიზანია გორის მუნიციპალიტეტში საჭიროებებზე მორგებული და ეფექტიანი სერვისების მიწოდების ხელშეწყობა, ადგილობრივი ხელისუფლების, შესაბამისი სამსახურების შესაძლებლობებისა და საჯარო სამოქალაქო თანამშრომლობის გაძლიერებით. კვლევის შედეგების პრეზენტაციას ესწრებოდნენ ადგილობრივი ხელისუფლების, სამოქალაქო საზოგადოების და საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე დონორი ორგანიზაციების წარმომადგენლები. კვლევა გამოავლინა ის დადებითიც და უარყოფითიც ამ სფეროში არსებობს და გვანახა, რომ საკმაოდ განსხვავებულია და არათანაბარია სერვისების მიწოდება სოფლად და ქალაქად. Да гонахо, რომ პრობლემების დიდი ნაწილი სისტემურია და საჭიროებს სისტემურ რეფორმას ფლიანტის მართლობის სისტემისა და ასევე გამოაჩინა ის, რომ თქვა დეცენტრალიზაციის პროცესი საკმაოდ და დეცენტრალიზაცია საკმაოდ დაბალი ხარისხისა საქართველოში. კვლევა ჩატარდა 2018 წლის აგვისტო-ოქტომბრის თვეში, შედგებოდა ორი ნაწილისგან. პირველი ეს იყო თვისებრივი კომპონენტი, 4 ფოკუს ჯგუფი, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს როგორც გორის მუნიციპალიტეტის მოსახლეობამ, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. ასევე ჩატარდა ინტერვიუები მერიის თანამშრომლებთან და თვითმართველობის საკითხების მომუშავე სპეციალისტებთან. ამ კომპონენტის შემდეგ ჩატარდა რაოდენობრივი კვლევა, რომელშიც 1057 ადამიანი გამოიკითხა, როგორც ქალაქ გორში, ასევე გორის მუნიციპალიტეტის სოფლებში. მუნიციპალური სერვისების კვლევა პრაქტიკის ერთ-ერთ კომპონენტს წარმოადგენდა და მიზნად ისახავდა გორის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი სერვისების მიწოდების შეფასებას, თვითმართველობის საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან ურთიერთობის ფორმების გამოკვეთას და მოსახლეობის განწყობების შესწავლას. კვლევის შედეგმა აჩვენა, რომ თვითმართველობაში მოსახლეობის ჩართულობის მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია და იგი დაახლოებით 10%-ს უტოლდება. მათ არ აქვთ საკმარისი ინფორმაცია თვითმართველობაში მიმდინარე პროცესებისა და მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ. ამის შესახებ თრიალეთთან კვლევის ავტორმა ლიკა სანიკიძემ განაცხადა. ჩავატარეთ კვლევა, რომელთაც შევისწავლეთ მოსახლეობის ჩართულობა თვითმართველობის პროცესში, გადაწყვეტილების მიღების პროცესში და კვლევა მაჩვენა, რომ ეს ჩართულობა არის ძალიან დაბალი. კვლევა მაჩვენა, რომ მოსახლეობა ჩართულობა არ აღემატება თვითმართველობაში 10%. უფრო მეტიც, კვლევა მაჩვენა, რომ მოსახლეობა ინფორმაცია საერთოდ თვითმართველობაში მიმდინარე პროცესებზე აქვს ძალიან დაბალი. მოსახლეობის გორის მუნიციპალიტეტზე მაგ საუბარი, მოსახლეობის 70%-მა საერთოდ არ იცის გადაწყვეტილების შესახებ, რა გადაწყვეტილებები მიიღება თვითმართველობის დონეზე. ისინი ელიან აქტივობას მთავრობის მხრივ და არა მათ მიერ, თქვათ, პასუხისმგებლობის აღებას და თავად რომ ჩაერთონ ამ პროცესებში. გორის მუნიციპალიტეტის მერის კონსტანტინე თავზარაშვილის თქმით, იმ საკითხებზე, რომლებიც კვლევის მიმდინარეობისას გამოიკვეთა, აუცილებლად გამახვილდება ყურადღება, რათა მოსახლეობისათვის საჭირო სერვისები აუცილებლად იყოს მათზე მორგებული. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ მუნიციპალიტეტის მოსახლეობასთან ჩაატარეს კვლევები სერვისების მიწოდების შესახებ და ჩვენ დავინახეთ, რომ რაღაცეები გვაქვს გამორჩენილი და ამ მხრივ გმართებს უფრო მეტად გავამახვილოთ ყურადღება, რაც გათვალისწინებული იქნება და ჩვენ შემდგომშიც გავაგრძელებთ აი ასეთ არასამთავრობო ორგანიზაციებთან მუშაობას იმისათვის, რომ მაქსიმალურად იყოს მოსახლეობაზე მორგებული ის სერვისები, რომელიც მათ ესაჭიროებათ. შეგახსენებთ, რომ რაოდენობრივი და თვისობრივი კვლევა ჩატარდა საჯარო სამოქალაქო სექტორების თანამშრომლობა გაუმჯობესებული სერვისების მიწოდებისათვის პროექტის ფარგლებში, რომელიც განახორციელა გორის საინფორმაციო ცენტრმა გაეროს განვითარების პროგრამის საჯარო მართველობის რეფორმის მხარდაჭერა საქართველოში პროექტის ფინანსური მხარდაჭერითა და დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებული სამეფოს მთავრობის ხელშეწყობით.